PMG. Dacă sadazgueva sectorii sunt națiile unde am gătit romenți banke, pe concurenții și să avem canul de blobis cafțele, basmoit hops. Sadazgueva asociații scam geobis, tomeze compania Unisonis inițiativa, muncreu prometi, ca da vidre moțina unde geras, it hops sectorii, dar rana bicep sunt a velo dat, dazgueva asociații scam detale, psucot hamar, demetrașul ligot, cu iscamar geobat, am nomul și opt pilda bilete. Ექვსი მომხრე სამი მოწინააღმდეგე ორმაც თავი შეიკავა. Ასეთი შედეგი დასრულდა სადაზღვაო ასოციაციის გამგეობის ხდომა, რომელიც კომპანია უნისონის ინიციატივით გაიმართა. Კომპანიის მეორე მცდელობა, რომ დაერწმუნებინა კოლეგები, რომ ბანკები და მათთან დაკავშირებული სადაზღვაო კომპანიების მხრიდან სექტორს პრობლემები ექნება, ამჯერად წარმატებული აღმოჩნდა. შეგახსენებთ, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ ამავე თემაზე შეკრებილმა სადაზღვაო კომპანიებმა უნისონის წინადება არ გაიზიარეს. კომპანიის ხელმძღვანელი ანალიზის შედეგით კმაყოფილია და ამბობს, რომ წინააღმდეგობის მიუხედავად ასოციაციაში მისი არსებობის 25 წლის მანძილზე ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღეს. აქვე ვასილ ახახაძე ღიად ასახელებს იმ ბანკებსა და სადაზღვაო კომპანიებს, რომლებიც წინააღმდეგები იყვნენ. Მიუხედავად დიდი წინააღმდეგობის გაწევისა, რომელიც გაგვიწია საქართველოს ბანკთან და ტიბისი ბანკთან დაკავშირებულმა სადაზღვაო კომპანიებმა, და შევჯერდით იმაზე, რომ მიმართოთ საქართველოს პარლამენტს და ეროვნულ ბანკს, რათა დაიწყოს დაუყოვნებლივი კონკურენციის შესახებ კანონის ამოქმედება საბანკო სექტორში. Rana Bijepi unde gadadga sakhla sadazgveo asociatsiam Devikhe Chinashvili ambobs rom upiroris qovlisa unda gaerqnen aks tu ara eronul banks kanonit minchebuli upleba imjelos da gadatsqotlebebi miigos konkurentsiis sakitkhebze. Khe Chinashvili ambobs rom konkurentsiis shesakheb kanoni da shesabamisat antimonopoliuri samsakhuris kompetentsiats tsasakharom ar vtseldeba regulirebat sferoebze, magalitad rogoritsa komunikatsiebis sfero, energetika da sabanko sfero. Mat tavianti maregulireblebi qavt, magram ra funktsiebi aks amkutkhit ეროვნულ თავად ბანკების მარეგულირებლებს, მარეგულირებას ეროვნულ ბანკს. ამ კითხვაზე მას პასუხი ჯერ არ აქვს. ვითხოვთ ერთადერთს, რაც არის ჯანსაღი კონკურენცია საბანკო სექტორში, რომელიც თავისუფლად გავლენას ახდენს როგორც სადაზღვაო სექტორზე, ისე სხვა ბევრ სფეროებზე. ამას ალტერნატივა არ აქვს. Და ფიქრობ, რომ კონკურენციის კანონის ამოქმედება ამ ნაწილში მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ზოგადად ჩვენი ეკონომიკის და საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესებას ქვეყანაში. Როგორც აღნიშნეთ, დევიხე ჩინაშვილი პირველ რიგის ამოცანად მიიჩნევს იმას, რომ გაერკვნენ ზოგადად კანონმდებლობის არში. ნახოთ, მოისმინოთ დევიხე ჩინაშვილის კომენტარი. ჩვენი კომუნიკაცია, რომელიც იქნება, მე ვფიქრობ, უპირველეს ყოვლისა რეგულატორ ეროვნულ ბანკთან იქნება ამაზე. რა დისკრეცია აქვთ მათ ამ ნაწილში, რა ინსტრუმენტები აქვთ ამ ნაწილში და როგორ იყენებენ ამას. აი ეს არის ის, რაზეც ჩვენ შევთავაზეთ. თუ ჩვენ ნახავთ, რომ არ არის, იმიტომ რომ დადგა საკითხი, ეს ერთ-ერთი მოსაზრება იყო, რომ საერთოდ არ არსებობს. Машин ალბათ უნდა მოვითხოვოთ, რომ ეს საკითხები იქაც გაჩნდეს. ის რის გარკვევასაც დაზღვევის ასოციაცია ახლა აპირებს, უკვე გარკვეულია უნისონისთვის, მეტიც კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ამტკიცებს, რომ კანონმდებლობაში ამ კუთხით არის შავი ლაქა, ამიტომ პარლამენტმა შესაბამისი ცვლილებები უნდა მიიღოს. დიდი მადლობით. Როგორც ეროვნულ ბანკს, ასევე მიმართეთ კონკურენციის სააგენტოს მოთხოვნით, რომ რატომ არ სრულდებოდა კონკურენციის შესახებ კანონი და პასუხად მივიღეთ ერთი მხრივ ეროვნული ბანკისგან, რომ ეს ჩემი საქმე არ არისო და ეს უნდა აღასრულოს კონკურენციის სააგენტომ, ეს იყო მათი პასუხი. მეორე მხრივ კონკურენციის სააგენტოდან მოვიდა პასუხი, რომ ჩემი, ასე ვთქვათ, უფლებამოსილება არ ვრცელდება იმ სუბიექტებზე, სადაც არსებობს ეროვნული რეგულატორი, ეროვნული ბანკის სახით. ანუ პრაქტიკულად გვაქვს, ასე ვთქვათ, კაზუსი კანონში. თუ მართლა აღმოჩნდა, რომ კონკურენციის ხელშემწყობი კანონმდებლობა ამ სფეროებში არ არის რაღა რეგულირებული, ნუ ესე იგი მაშინ უნდა პარლამენტთან ლაპარაკი, რომ რაღაცა შესაძლებელი. მაგრამ მე მართლა არ ვიცი. მაგრამ თითქმის წარმოუდგენლად მიმაჩნია. არის საკანონმდებლო კაზუსი, თუ ამხრივ კანონმდებლობაში ყველაფერი წესრიგშია ეს ყველაფერი, მას შემდეგ გაირკვევა, რაც დაზღვევის ასოციაცია ეროვნული ბანკისაგან უკვე ოფიციალურ პასუხს მიიღებს, რომელსაც ჩვენც, რა თქმა უნდა, დიდი ინტერესით დაველოდებით. ეროვნულ ბანკში ასოციაციის სახელი წერილი მომავალ კვირას გაიგზავნება.
დიდი მადლობა თამუნამ, თამუნა დემეტრაშულმა შეგვიჯამა უნისონის მოთხოვნები ბანკების წინააღმდეგ. ჩვენ უკვე გვაქვს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის პასუხიც ამ თემაზე და შეგვიძლია მოვისმინოთ მისი პოზიცია. ეროვნულ ბანკს მინიჭებული აქვს კანდიდატ უფლებამოსილება არეგულიროს კონკურენციის საკითხები საბანკო სექტორში და მხოლოდ მას აქვს ესეთი უფლებამოსილება, ეს არის კანონმდებლობა, რაც გვაქვს, ესე დაწერილი. რაც შეეხება სადაზღვო სექტორს, ჩვენი აზრია, რომ სადაზღვო სექტორს ყავს თავისი დამოუკიდებელი რეგულატორი, მან ალბათ გაცილებით უკეთესად იცის იმ სექტორის გამოწვევები და იმ სექტორის პრობლემები თუ საჭიროებები. გამოსავალი რაც შეიძლება იყოს, ეს არის დიალოგი ეროვნულ ბანკსა და სადაზღვო სექტორის შორის, რეგულატორ შორის, თუ რა იქნება უკეთესი იმ სექტორისთვის.